საჩხერის მუნიციპალიტეტის კომპლექსური სასპორტო სკოლის ორგანიზებით ყოველწლიურად საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის ჭაბუკი ჭიღლაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი იმართება. ჭაბუკი ჭიღლაძის სახელობის თასის და გამარჯვებულის ტიტულის მოსაპოვებლად ერთმანეთს საქართველოს 10 ქალაქიდან ჩამოსული 100-მდე მოკრივე დაუპირისპირდა. Ჩვენ წინ დაიწყო ჩვენი ტურნირი, ფაქტიურად 3-დღიანია. Და გუშინდელი დღე დაეთმო ამ ფინალისტების გამოვლენას და დღეს უკვე ყველა შეხვედრა უკვე ფინალურია. Და როგორც მასპინძლები, აი გვინდა ვთქვა სიხარულით, რომ 4 ფინალისტი ყავს, ასევე ჭიათურას კარგი წარმატებები აქვს, ასევე ზუგდიდს, თბილისს, სტუმრები გორიდან ბატონი გიორგი კანდელაკის სკოლის წარმომადგენლები ბრძანდებოდნენ გუშინ ჩვენთან. Ringze გამარჯვებისთვის იბრძოდნენ 48, 50, 60 და 80 წონის კატეგორიებში 1998-99 წლებში დაბადებული სპორტსმენები. 2000, 2001, 2003, 2004 და 2005 წლებში დაბადებულები კი 18 სხვადასხვა წონის კატეგორიაში შეხვდნენ ერთმანეთს. ჩვენ ჩამოყალიბდა ყავს 15 მოგრივე, აქედან დღესდღეობით 10 ფინალშია. Ყავს კარგი დასერტეული მოგრივეები, მაგალითად მოდებაძეიური საქართველოს ჩემპიონია და დღეს ფინალში 5 პარის შემდეგ უნდა გამოვიდეს. გაფრინდაშვილი ნიკა საქართველოს ჩემპიონი, რომელიც 3 პარის შემდეგ გამოვიდა. მინდა რომ ყველას მადლობა მინდა მოუხადო ამ ღონიების მონაწილეებს. Ძალიან ორგანიზებული ტურნირი იყო, ძალიან კარგი მონაწილეები გამოდიოდნენ ამ შეჯიბრებაზე. Ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენი ჰოტელი მოკრივეების გამოსვლით და ხშირად იმედია ხშირად ჩატარდება ამისთანა ტურნირები. Ჭიათურელი მოკრივეებიდან 7 პირველი ადგილის და 3 მეორე ადგილის მფლობელი გამოვლინდა. საჩხერელი სპორტსმენებიდან კი 5 პირველი, ხოლო მეორე ადგილის 3 მოკრივემ დაიკავა. საუკეთესო შედეგები ჭიათურის ზუგდიდის და ფოთის მოკრივეებმა აჩვენეს. 52 კილოგრამ კატეგორიაში მე პირდაპირ ფინალში მოხვდი და ვიჩხუბე გორელთან. კარგი მოწინააღმდეგე იყო, მაგრამ ზლია და მოუგე. Მე გამოდივარ საჩხერის სახელით, შევხვდი ალეკო შატაკიშვილის გოლი და გამიჭირდა მოგება, მაგრამ შევეცადე რომ ჩემპიონი გავხდარიყავი და ჩემპიონი გავხდი. ტურნირი მიზნად ისახავს დამსახურებული მწვრთნელის სახელის უკდავყოფას, კრივის პოპულარიზაციას და პერსპექტიული მოკრივეების გამოვლენას. ტურნირს ყოველწლიურად ესწრება ჭაბუკი ჭიღლაძის მეუღლე. 22 წლის დაღუპულია და ჩემთვის ალბათ ვერ გადმოგცემთ სიტყვებით იმას, რომ რამხელა დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ტურნირს. 22 წელი არ არის ცოტა წელი და ამხელა დიდი პატივისცემა პიროვნების მიმართ, რაც მისმა სპორტსმენებმა, მისმა საქმემ მას აი დააფასა. ეს არ ვიცი, აი ლაპარაკი მიჭირს. Sul გამოვლინდა 30 გამარჯვებული, რომლებიც დაჯილდოვდნენ სიგელებით და თასებით. ჩემპიონებს თასი საქართველოს დამსახურებულმა მწვრთნელებმა, სამხედრო პირებმა, ჭაბუკი ჭიღლაძის მეუღლემ და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელმა გადასცეს. მოგეხსენებათ, ეს ტურნირი ემსახურება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ჭაბუკი ჭიღლაძის სახელის უკვდავყოფას. განსაკუთრებით გამიხარდა, რომ ამ ტურნირზე ძალიან კარგად წარმოაჩინეს თავი საჩხერელმა სპორტსმენებმა. რამოდენიმე წონით კატეგორიაში ისინი გამარჯვებულები გახდნენ. რაც შეეხება ტურნირის მომავალს, მოხარული ვიქნები თუ კრივის ეროვნული ფედერაცია დაინტერესდება ამ ტურნირით და ამის შემდეგ უკვე ეროვნული ფედერაციის ეგიდით გაიმართება. Იმისათვის, რომ ჭაბუკი ჭიღლაძის სახელობის ტურნირმა უფრო მასშტაბური სახე მიიღოს, საჭიროა მისი კრივის ფედერაციის მიერ დაგეგმილ კალენდარული შეჯიბრებების რიცხვში ოფიციალურად ჩასმა. შესაბამისი მოთხოვნის გაგზავნას კრივის ფედერაციაში კომპლექსური სასპორტო სკოლა ახლო მომავალში გეგმავს.